მოგესალმებით. 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები პირველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია საქართველოში, რომელზეც მთავრობა და აღმასრულებელი ხელისუფლება არძალადობს ხალხზე, არძალადობს კანდიდატებზე, არძალადობს მედიაზე. სახელმწიფო ძალადობა ჩაბარდა წარსულს. 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გახლავთ პირველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომლის წინა პერიოდშიც გამოხატვის თავისუფლება არის ხელშეუხებელი. ეს არჩევნები პირველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია საქართველოში, რომლის წინა პერიოდშიც საქართველოს მთავრობის მეთაურმა ძალოვან სტრუქტურებს მორატორიუმი დაუწესა და სთხოვა, არ დაეტვირთათ რომელიმე პოლიტიკური აქტივისტი ან კანდიდატი დაკითხვაზე გამოძახებით, თუნდაც მოწმის სახით, რომელიმე სისხლის სამართლის საქმეზე. Და ამით გარკვეული პაუზა იქნა დაწესებული სისხლის სამართლის კანონის ნორმების მოქმედებაზე. Ეს არჩევნები გახლავთ პირველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები საქართველოში, რომლის წინა პერიოდშიც შეკრების თავისუფლება არის უზრუნველყოფილი და ცალკეული ინციდენტების არსებობისას პოლიცია იქით კი არ სცემს პოლიტიკურ აქტივისტს, არამედ იცავს მას განურჩევლად პოლიტიკური კუთვნილებისა. Წლევანდელი არჩევნები არის პირველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, როცა ამომრჩეველმა იცის, რომ ის არის თავისუფალი და ვისაც არ უნდა დაუჭიროს მხარი, ის არ დაიჯება ამისათვის და თავისუფლების სამაგალითო ნიმუში ამომრჩეველს მისცა საპრეზიდენტო არჩევნებმა შარშან. Დღეს ამომრჩეველმა იცის, რომ თავისუფალი არჩევანისთვის არ დაიჯება, ეს კი თვითმმართველობის არჩევნებზე ხდება პირველად და ალბათ ამიტომაც ამომრჩევლები ღელავენ და თავიანთი ბედის გადაწყვეტა რომ მათივე ხელშია, თავისუფლებისგან გამოწვეულ ემოციებს ზოგიერთი მათგანი ვერ ერევა. Ბოლო დღეებში ტემპერატურამ აგრეთვე სხვა მხრივაც იმატა და ყველა პოლიტიკური პარტიის ბევრი კანდიდატი ანერვიულდა. Როგორც ყოფილმა კანდიდატმა და გამარჯვებულმა კანდიდატმა ერთ-ერთ ყველაზე ცხელ რაიონში, მინდა შევახსენო ყველა კანდიდატს, რომ პოლიტიკური ბრძოლის მთავარი იარაღი არის სიმშვიდე. Გამარჯვების რეცეპტია პოლიტიკური თავდაჭერილობა, სერიოზულობა, თანმიმდევრულობა და დამაჯერებლობა. ანერვიულებულ, აგრესიულ და გამბრაზებულ კანდიდატებს ამომრჩეველი, როგორც წესი, მხარს არ უჭერს. Როგორც უწყებათა შორისი კომისიის თავმჯდომარე, მივესალმები ჩვენი კომისიის მიერ გადაცემული ინფორმაციების საფუძველზე მთავარი პროკურატურის მიერ შესაძლო სავარაუდო ზეწოლის 80 ფაქტის გამოკვლევას და ამ ფარგლებში 100-ზე მეტი პირის გამოკითხვას. 80 შემთხვევიდან 76 შემთხვევაში, როგორც იტყობინება პროკურატურამ, გამოკითხვისას შესაძლო მსხვერპლებმა ზეწოლის ფაქტი არ დაადასტურეს, თქვეს, რომ ეს იყო ოჯახური მდგომარეობით გამოწვეული, ასაკით, ამასობაში გვარის შეცვლით, ან სურვილის არარსებობით მაშინ, როცა მათ მოხსნეს კანდიდატურა. მივესალმები მთავარი პროკურატურის უპრეცედენტო გადაწყვეტილებას, შეესრულებინა უწყებათა შორისი კომისიის რეკომენდაცია და გორში კანდიდატზე სავარაუდო ზეწოლის შესახებ საიას მიერ მოპოვებული ინფორმაციის გადამოწმების პროცესში პირის გამოკითხვაში მონაწილეობა მიეღებინებინა თავად საიასთვის და საიასთან დასწრებით გადამოწმებულიყო საიას მიერვე მოწოდებული ინფორმაცია, რომლის დროსაც საიას მიერ მოწოდებული ინფორმაციის დადასტურება არ მოხდა და საიას მიერ დასახელებულმა პირმა უარყო ზეწოლის ფაქტი. მივესალმები მთავარი პროკურატურის ინიციატივას სურვილის შემთხვევაში, მომავალშიც პოლიტიკურ აქტივისტებზე სავარაუდო ზეწოლის ფაქტებზე არასამთავრობო სექტორის მიერ მოწოდებული ინფორმაციის გადამოწმების პროცესში არასამთავრობო შესაბამისი ორგანიზაცია იქნეს პროკურატურასთან ერთად ამ პროცესში ჩართული. მთავარი პროკურატურა ამისთვის მზად არის და ეს მისასალმებელია. მოუწოდებ მთავარ პროკურატურას კვლავ ინტენსიურად გააგრძელოს პირთა გამოკითხვა სავარაუდო ზეწოლის ფაქტებთან დაკავშირებით, რომლებიც მათ ჩვენ გადავეცით და ბოლომდე მიიყვანოს გამოძიება იმ ოთხ საქმეზე, რომელზეც გამოძიება ჩვენ მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო. მოუწოდებ მთავარ პროკურატურას გააგრძელონ, როგორც აქამდე აკეთებდნენ,
მუქარის შემცველი ზარების ავტორების იდენტიფიკაცია და იმ პირების ვინაობის დადგენა, რომლებსაც შესაძლოა ეს ტელეფონის ნომრები და განხორციელებული ზარები ეკუთვნოდეს. Მე მინდა ვაცნობო საზოგადოებას, რომ მთავარი პროკურატურის მიერ ფაქტების გადამოწმების პროცესში გამოვლინდა ერთი შემაშფოთებელი ფაქტი და ვშიშობ ეს არ იყოს ტენდენციის მანიშნებელი, ამიტომაც აუცილებელია მთავარმა პროკურატურამ ამ მხრივ გააგრძელოს ფაქტების შემოწმება. Კერძოდ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ოზურგეთის დეპუტატობის კანდიდატმა, რომელმაც მოხსნა კანდიდატურა კახა კილაძემ, პროკურატურაში განაცხადა მას შემდეგ, რაც სავარაუდო ზეწოლის ფაქტს ამოწმებდა პროკურატურა, რომ მის მიერ კანდიდატის დაყენება და შემდეგ კანდიდატურის მოხსნა წინასწარ იყო ნაციონალურ მოძრაობასთან შეთანხმებული და რომ ამაში ის ვერავითარ განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავს. Მოუწოდებ მთავარ პროკურატურას გააგრძელოს ამ მხრივ მუშაობა, რათა გამოირკვეს ერთხელ და სამუდამოდ, ხომ არ ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას წინასწარ დაგეგმილი გარკვეული კანდიდატურების შემთხვევაში კანდიდატების დაყენება და შემდეგ მოხსნა ზეწოლის მოტივით. Მივესალმები მთავარი პროკურატურის მიერ ჟურნალისტ მერაბ როდონაიას წინააღმდეგ წინასაარჩევნო კამპანიისა ზუგდიდში განხორციელებული უკანონო ქმედების ფაქტზე დაწყებულ გამოძიებას. Მედიის თავისუფლება არის ამ მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტი. Ამ ფაქტის შესახებ უწყებათა შორის კომისიას ინფორმაცია მიაწოდა საიამ და მოუწოდებს საიას და ჟურნალისტ როდონაიას, რომ ნუ ამბობს უარს პროკურატურასთან თანამშრომლობაზე, ის დღეს მეორედ იქნა დაბარებული გამოკითხვაზე ზუგდიდის პოლიციაში 2 საათზე და ის კვლავ არ გამოცხადდა. Მივესალმები მთავარი პროკურატურის მიერ ზურაბ ჭიაბერაშვილზე თავდასხმის ფაქტზე დაწყებულ გამოძიებას, რომლის ფარგლებში სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცა ორი პირი ჯანმრთელობის განზრახ დაზიანების მუხლით. Მოუწოდებ ყველა დეპუტატს აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში განურჩევლად პოლიტიკური კუთვნილებისა იქონიონ დემოკრატიული ქცევა. Მით უმეტეს, როცა მათ უკავიათ საპასუხისმგებლო თანამდებობა საკანონმდებლო ორგანოში. Კაცრად ვგმობ ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მიერ განხორციელებულ აგრესიას საარჩევნო ადმინისტრაციაზე, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როგორც ეს მოხდა მარნეულში. Საარჩევნო ადმინისტრაციის დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის უზრუნველყოფა ჩვენი მთავრობის პრიორიტეტია და ამას ჩვენ წარმატებით ვაღწევთ ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან. Ცალსახად და მკაცრად ვგმობ ნაციონალური მოძრაობის მიერ მთელი საარჩევნო კამპანიისას გამოყენებულ მიუღებელ მეთოდს პოლიტიკური ბრძოლისა, მოქალაქეებისა და პოლიტიკური აქტივისტების დაყოფას ეთნიკური ნიშნით და ყოფითი კონფლიქტების წარმოჩენას ეთნიკურ-პოლიტიკურ კონტექსტში, როგორც ეს მათ გააკეთეს გარდაბანში. Კიდევ ერთხელ მოუწოდებ ქართულ ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას და ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ შტაბებს უზრუნველყონ შიდა პარტიული დისციპლინა. Დასერიოზულდნენ და მკაცრად გააკონტროლონ თავიანთი კანდიდატების, აქტივისა და აქტივისტების, შტაბების წევრების ქცევა. Არც ერთი პარტიის არც ერთ კანდიდატს, აქტივისტს არ აპატიებს ჩვენი ქვეყანა უპასუხისმგებლო ქცევას, ხოლო კანონდარღვევები მათი მხრიდან სამართალდამცავების მიერ იქნება მკაცრად სანქცირებული. Გმობ ნებისმიერი კანდიდატის მხრიდან ყველა ტიპის მცდელობას ოპონენტს არა არგუმენტების ძალით, არა პროგრამებით, არამედ ვერბალური აგრესიით მიმართონ. Უმორჩილესი თხოვნით მიმართავ იმ ოჯახებს, რომლებმაც სახელმწიფოს ხელით დაკარგეს ნაციონალური მოძრაობის მართველობის პირობებში შვილები, ძმები და ოჯახის წევრები. Თანაძოგმა ისე, რომ დღესაც ვერ ღირსა გვამის პოვნას მაშინ, როცა ძალადობა განახორციელა ნაციონალური მოძრაობის მართველობის პირობებში მათ წინააღმდეგ სახელმწიფონ. Დაელოდონ დაწყებული გამოძიების შედეგებს და ნუ განახორციელებენ თავად აგრესიას, რევანშს, რამაც უარესი შედეგები შეიძლება მოუტანოს მათ, როგორც ეს მოხდა თბილისში ერთ-ერთ კაფეში. Მივესალმები ყველა მედია საშუალებას, რომელიც თავისუფალ პირობებში მოიპოვებს და აშუქებს სიახლეებს პოლიტიკური პარტიებისა და მათი კანდიდატების შესახებ და ყველა სრულწლოვან მოქალაქეს აძლევენ საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთონ. Აქვე ხაზს უსვამ. Გამოხატვის თავისუფლება და თავისუფალი მედია არის 2012 წლის არჩევნების შემდეგ ქართული საზოგადოების ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი, რომლის შენარჩუნებაც ამ მთავრობის პრიორიტეტი არის და მომავალშიც იქნება.
და ბოლოს მივესალმები თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას მარნეულში ნაციონალური მოძრაობის ახმედ კანდიდატის ახმედ იმამყულიევის რეგისტრაციის აღდგენის შესახებ, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ წინა მთავრობისგან განსხვავებით ჩვენი მთავრობა სასამართლო ხელისუფლებას გადაწყვეტილებებს არ უკვეთავს და რომ ჩვენ მიერ ნაბიჯნაბიჯ წარმოებული სასამართლო საკანონმდებლო დონეზე რეფორმა საბოლოო შედეგს მალე გამოიღებს, კიდევ მეტად გააძლიერებს ინდივიდუალურ მოსამართლეებს, რომლებმაც 2012 წლის ოქტომბერში მიიღეს თავისუფლება და გამოიყენეს თავისუფლება მართსაჯულების რეპუტაციისა და დობის ასამაღლებლად. მე პირადად ამ საკანონმდებლო რეფორმას მართსაჯულებისა საბოლოოდ დასრულებულად ჩავთვლი, როცა მართსაჯულება მთლიანად კომპეტენტური, მიუკერძოებელი, საზოგადოების მხრიდან ნობით აღჭურვილი მოსამართლეებით იქნება დაკომპლექტებული და ჩვენ ამისთვის ყველაფერს ნაბიჯ-ნაბიჯ ვაკეთებთ. Ეს არჩევნები რასაკვირველია, მშვიდობიან გარემოში ჩაივლის, რის შემდეგაც აუცილებელი იქნება საარჩევნო კანონმდებლობისა და შესაბამისი პრაქტიკის მრავალმხრივი დახვეწა, რათა საარჩევნო სუბიექტებს მომავალ არჩევნებზე კიდევ უფრო მაღალი ხარისხის თანასწორობის პირობებში მოუწიოთ პოლიტიკური შეჯიბრი მათ შორის მედია სივრცეში. Ასევე მშვიდობიანი იქნება არჩევნების შემდგომი პერიოდიც, რადგან საქართველოს ჰყავს ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც არ დაუშვებენ იმას, რომ ვინმე დაარღვიოს კანონი, ან რომ რომელიმე კანდიდატმა, ვისი პარტიიდანაც არ უნდა იყოს ის, ან რომელიმე აქტივისტმა, მათ შორის მართველი კოალიციიდან, ზიანი მიაყენოს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ და ცივილიზებულ მომავალს. დიდი მადლობა.